τα λέω καλά. Ай, ორ შაბათიც მოვიდა და რა თქმა უნდა ყავის დრო დადგა ჩვენს ეთერში. მოგესალმებით, მე ნინია, ქალბატონი ნანა და ნინა. ესეთი სახელწოდება ნინა, ნანა, ნინია. კი ბატონო. როგორ ახართ? კარგად, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ გესტუმრეთ ჩვენთან სახლში. ძალიან სასიამოვნოა ესეთ გარემოში მოხვედრა ჩემთვის და მადლობა თქვენ, რომ მიგვიღეთ სტუმრა. ზაფხული მოდის, მზე, ზღვა, თქვენი სეზონია რა? ჩვენი სეზონია, კი. ქალბატონო ნანა, როგორ ხვდებით? უფრო ნინას სეზონია ვიდრე ჩემი, იმიტომ რომ ყველა სეზონი ჩემია, მიყვარს მთა, მიყვარს ზამთარი, მიყვარს მითუმეტეს შემოდგომა და გაზაფხული და ზაფხული და ზაფხულის აქტივობები უფრო მიზიდავს მე. ნინა, ისე თქვენ თუ გავხართ დედას სპორტის სიყვარულში? მგონი ძალიან მგავარ, იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი მეხერხება. ძალიან მეყვარს აზარტი და ეს სპორტი და სპორტის სხვადასხვა სახეობები და მინდა ყველაფერში გამოვცადო თავი. რაში გამოგიცდიათ? მოტოს ვატარებ, ძალიან მინდა სერფინგი ვისწავლოთ, ხილამური, სნოუბორდზე დავდექი წელს პირველად, ძალიან მომეწონა. ძალიან კარგად გამოდის კრივი. ბოქსი? ძალიან მაგრად, ძალიან. კი და რომ უყურებ ხოლმე ინსტაგრამზე როცა დებს სტორებს, ნუ აი გულისულ მისკნება, ნუ თუ ეს ჩემი შვილია, ნუ თუ ეს გოგოა. მე უფრო წყალთან ვიყავი ახლოს და ნინა უფრო სხვა მიმართულებით, ასე ვთქვათ, აიღო კურსი. ეს არის თხილამური, უფრო ხმელეთთან ახლოს. ანუ მყარად დგას მიწაზე, ასე ვთქვათ. მე მაინც დავფრინავ. მახსოვს ორსულად რო იყო, მიყვებოდნენ ისტორიას. ჩემზე ორსულად რო იყო, ხტებოდა ხოლმე 15-იანი. არამარტო ხტებოდი და ტრამპლინი. მთელი ჩემი ორსულობის პერიოდი დავდიოდი აუზე. და ვცურავდი და ჩემები არავინ იცოდა, იმიტომ რომ მალავდი პირსახოცებს და საცურაო კოსტუმებს და ნუ მოკლედ ასე გავიდა პერიოდი, მოვიდა ეს, გავიდა ისე 9 თვე, რომ ვერც მივხვდი. მოკლედ და ძალიან დამეხმარა, სიმართლე გითხრათ, აი ეს აქტივობა, ეს არის სპორტული, ასე ვთქვათ, პერიოდი ამ 9 თვის განმავლობაში, რომ უპრობლემოდ, ასე ვთქვათ, გაატარე ორსულობა. კი ბატონო. ქალისთვის, რომელიც ევროპის ჩემპიონი გახდა, როგორი იყო ამასთან ერთად დედობა? რა სირთულეებს აწყდებოდით თან ქალი, რომელიც სპორტსმენი იყო და ქალი, რომელიც დედობას შეეჭიდა? ძალიან რთულია. მე როცა ვიყავი ოლიმპიადაზე, მივიღე მონაწილეობა ოლიმპიურ თამაშებზე, როცა იყო გახსნა ოლიმპიადის, მე ვიყავი ვიდექი ჩემ გუნდელებთან ერთად სტადიონზე. იმ დღეს ნინა მიდიოდა სკოლაში. სამწუხაროდ ძალიან მტკივნეული იყო, იმიტომ რომ მე არ ვიყავი ნინას გვერდზე და ვინც აღიყვანა სკოლაში არც მახსოვს. ხა, მაგრამ ბებიები მომგონი ხო? სუ ტელევიზორში იყავი და ძალიან მიხარდა იმ დროს, ხა ხშირად არ იყო ხოლმე ადამიანი ესე ტელევიზორში და როგხედავთ ძალიან მიხარდა. მადლობა დე. ისე როგორი დედა იყო? ბავშვობა თუ გახსოვთ კარგად? ბავშვობა ძალიან კარგად მახსოვს, ან ყურადღება ისე არ მომკლებია არასდროს დედისგან, მიუხედავად იმისა, რომ სულ სადღაც იყო წასული. პირიქით, ან თავის ცხოვრება იყო და მე მივესალმები ამას. დე, მადლობა დიდი. ჩიგარი. როგორ არის? ერთი ძალიან საერთო გვაქვს მე და ნინას, ეს არის ძალიან გვიყვარს შინაური ცხოველები და ზოგადად ცხოველები. კეთყობათ. კი, მახსოვს მე სახლში ვარ და ნინა მოდის აქეთ, აი ქუჩის ძაღლი, ნუ აი ტურტლიან ჭუჭყიანი, აქეთ რაღაც პატარა ფისო. ნუ მოკლედ მოიყვანა და ნუ ვაჭამეთ, დაუბანეთ, მოუწესრიგეთ და
რომელი აიყვანეს სხვა ოჯახის წევრებმა და სულ მომყავდა ხან კუ მომყავდა ხან ჩიტი, მაგრამ მართლა ვიზი და მგონი ამ ცხოვრებს, იმდრო ეხლაც ერთი კვირის წინ პატარა ფისო ავიყვანე სახლში, კნაოდა ჩემი სახლის ქვევით, დილით რო ჩავედი ჩემი მანქანის ბორბლის ქვეშ იყო გაჭედილი და ხო ავიყვანე სახლში და ისეთი საყვარელია და ისეთი მადლიერია, რომ არ ვიცი. არასდროს არ მქონია პრობლემა და ჩემთან დაკავშირებით, მაგასთან დაკავშირებით. ცხოველების გამო ასე მგონია, რომ ადამიანები თვითონ თბებიან და სხვა ადამიანების მიმართ უფრო ბევრ სიყვარულს აქვს. ნამდვილში მასია, კი. რაღაც აი გასწავლიან ცხოველები სითბოს და სიყვარულს. ქალბატონო ნანა, დედობა უფრო რთული იყო თუ ბებიობა უფრო რთულია? ორივე არ არის რთული. არ არის რთული. არანაირად სირთულე აი ჩემთვის არ იყო, იმიტომ რომ ეს არის ალბათ არ ვიცი, ეს არის ინსტინქტი, ჩვენი დანიშნულებაა ქალების. სულ მინდოდა მეორე ბავშვი. სულ ოცნებობდი ბიჭი პატარა ბიჭზე და ნუ აი მადლობა ნინას, მადლობა ღმერთს, რომ ახლა მყავს ეს ალექსანდრე. ნუ აი ალექსანდრე არის ჩემი ლოკომოტივი, ალექსანდრე არის ჩემი ძალა, იმიტომ რომ სულ სხვანაირად ჩემი დილა იწყება სხვა განწყობით, სხვა გეგმებით და ასე შემდეგ. ძალიან მაგარი არის, აი ძალიან მაგარი ბებია, მეც მინდა ესეთი ბებია რო ვიყო. ცოტა ადრე იყო მე მგონი თქვენთვის ბებიობა, ხო? ცოტა კიდე ძალიან ადრე. 6 წლის წინ. რა არიცი, მე არავინ არ მეკითხებოდა. და ამიტომ არ ვიცი, ეს ნადრევი იყო თუ გვიან არ ვიცი. მიღება ხوار გაგიჭirdat, რაღაც კომპლექსი ხوار გაგიჭirdat. კი, მქონდა სირთულე, იმიტომ რომ მე მაინც ვფიქრობ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ნინა მყავდა ერთადერთი შვილი, მქონდა ეს გრძნობა, ეს ეჭვიანობა არა, უფრო დარწმუნებული ვიყავი, რომ ჩემია და ყოველთვის იქნება ჩემი. და დრო დამჭირდა იმისთვის, რომ მივხვდებოდი, რომ იცვლება ცხოვრება, წინ მიდის, ნინას აქვს თავისი ცხოვრება, თავისი გზა და ასე შემდეგ. და საკმაოდ მარტივად გადაულახე ეს პერიოდი. არ შემიძლია რომ აქ კითხოთ, აი თქვენს ვიზუალზე. მესმის რომ ეს არის გენეტიკა, ეს არის სპორტი, მაგრამ ქალბატონ ნანა თქვა მიგაქვთ რომ ყოველ თავისუფალ წუთს უთმობთ საკუთარი თავის მოვლას. ასეა? მე ასე ვიტყვი, ცოტა ასე ვთქვათ გაბერილი ინფორმაცია, იმიტომ რომ მერწმუნეთ, განსაკუთრებულ არაფერს ვაკეთებ. ანუ დილა იწყება ჩემი 7-ის ნახევარზე, 6 საათზე, იმიტომ რომ ძალიან ადრე წვები. და ჩვეულებრივ ეს არის სახის პროცედურა, მასაჟი და ალბათ აი შინაგანი განწყობა, მე ასე ვფიქრობ. ნინა, თქვენს პროფესიაზე რო ვილაპარაკოთ, მე ვიცი რომ ჟურნალისტიკა დაამთავრეთ, ხო? და ამ მიმართულებით გიმუშავიათ? ჯერჯერობით არ მიმუშავე, მაგრამ რამოდენიმე შემოთავაზება მაქვს და ალბათ მიყვები. არასდროს არ მეკონა ჟურნალისტიკას თუ მიყვებოდი, დიდად არ ვიყავი დაინტერესებული. ასევე თავი გამოვცადე პიარში და მარკეტინგში, რაც ძალიან კარგად გამოდის და მიყვები ამას და ასევე მაქვს ჩემი კაფე. ჯანსაღიყვების ობიექტი, რომელიც ძალიან მიყვარს და მეამაყება. წარმატებებს გისურვებთ. ქალბატონო, თქვენ ძალიან ბევრ სფეროში გამოცადეთ საკუთარი ძალები, ხო ასეა? წამყვანი, ტანვარჯიშის მწვრთნელი, მოცურავე ჩემპიონი იყავით, ყველა მიცის ეს ამბები, ხო? აი, სად იგზენით თავი კარგად? ერთ პროექტში მივიღე მონაწილეობა და ასე შემდეგ. სად გრძნობ კომფორტულად? მე მგონი ყველგან, იმიტომ რომ ყველა სფერო მაინტერესებს. ახლა მაქვს ჩემი სტუდია, ვასწავლე ბავშვებს ცურვას. ყველაზე პატარა მყავს 3 თვის. 3 თვის ბავშვს ვასწავლეთ ცურვას. როგორ ასწავლით? ჩვენთან სამწუხაროდ ახალი მიმართულება, იმიტომ რომ თემ სოფლიოში უკვე დიდი ხანი ამ მიმართულებით მუშაობენ მშობლებთან ერთად. და ძალიან ესეთი საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ თუ საუბრობთ ჯანსაღწევრების წესზე და მაგალითად აი ჩვენ მაინც რაღაც შავი ზღვის ნაწილის პატრონები ვართ და ფაქტობრივად 90% არის ის ცურვა, ეს არის ძალიან ცუდი. და ამიტომ ეს ყველაფერი უნდა ისწავლო ბავშვობიდან. ბოლო შეკითხვა მაქვს თქვენთან. აი თქვენი აზრით, ვარჯიში არის კარგი საშუალება იმისთვის, რომ სულიერად კარგად იგრძნოს ადამიანმა თავი თუ კიდევ სხვა დეტალებიც მნიშვნელოვანია? რამდენიმე ნიუანსია. ეს არის მედიტაცია, ეს არის ჯანსაღი კვება, ეს არის ვარჯიში,
ეს არის სწორი დასვენება, ეს არის კიდე რა განვითარება, პატარა-პატარა ნიუანსები და ამიტომ ხდება რაღაც დიდი, ასე ვთქვათ, ჯანსაღი გრგოლი. მე გისურვებთ, რომ თქვენ იყოთ ყოველთვის ჯანსაღად, ყოველთვის სულიერად მაღალ წერტილას და რა ვიცი, წარმატებები ყველა საქმეში, რომელსაც წამოიწყებთ. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. მადლობა მე მაყურებელს, მომდევნო ორ შაბათამდე მიმშვიდობები, კარგად ბრძანდებოდეთ.